პირველი თებერვლისთვის ჩვენ გეგმავთ, რომ გაიხსნება სავაჭრო ქსელები და მოლები. ამის შემდეგ უკვე ჩვენ გვექნება საუბრები ბიზნესის დანარჩენ წარმომადგენლებთან, სადაც გადავიტანთ იგივე ფორმატს, რომელიც იქნება წარმატებული სავაჭრო ქსელებში და უკვე კონკრეტულად გაიხსნება თუ არა ტრანსპორტი და რომელი შემდგომი სფერო იქნება გახსნილი, ამაზე ჩვენ ვიზრუნებთ და ვიმსჯელებთ იანვრის ბოლოს, როდესაც გვექნება უფრო მეტი სიცხადე. Თუ რა რეგულაციებს დავაწესებთ კონკრეტულად და თითოეულ ბიზნესში და რომელი რეგულაცია იქნება მეტად უფრო ეფექტური. ეს განცხადება უწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭოს შეხვედრის შემდეგ ჯანდაცვის მინისტრმა ეკატერინე ტიკარაძემ გააკეთა. იმის მიუხედავად, რომ სპეციალისტები პანდემიის მესამე ტალღას თებერვლის შუა რიცხვებიდან პროგნოზირებენ შეზღუდების, მოხსნისა თუ შემსუბუქების შესახებ, მსჯელობა ყოველდღიურად მიმდინარეობს. ეკატერინე ტიკარაძის განცხადებით, პირველი თებერვლიდან სავაჭრო ცენტრები და ბაზრობები გაიხსნება. დეტალები კი ბიზნესის წარმომადგენლებთან შეხვედრის შემდეგ გახდება ცნობილი. სავაჭრო ობიექტებზე შეზღუდების შემსუბუქებას რიგითი მოქალაქე ების ერთი ნაწილი აუცილებლად მიიჩნევს და ფიქრობს, რომ სავაჭრო ცენტრების მფლობელები ეკონომიკურ შვებას იგრძნობენ. ჩვენს მიერ გამოკითხულთა მეორე ნაწილს კი შეზღუდების მოხსნის პარალელურად ებედ ვითარების გაუარესების შიში აქვს. ძალიან კარგი იქნება, ცოდონი არიან, შეზღუდულები არიან, რაღაცას გაყიდიან, ძალიან ბევრია მაგაზე დამოკიდებული, ძალიან ბევრი და ეს კარგია, რომ გახსნიან, მაგრამ ძალიან კარგი იქნება, თუ ისინიც იმ იმებს გაითვალისწინებენ, რომ რეგულაციებში ჩასხდებიან და გაითვალისწინებენ. უნდა გაიხსნან, ცოდონი არიან. ამ დღესაც უნდა მეეხსნათ, მაგრამ ხალხი როგორ დაწანჯოდა, რა ფორმატ უნდა ისაქნონ, ეგ არის ყველაზე ის. ძალიან კარგი გადაწყვეტილება ხალხს შორის. ხალხი მაინც მოძრაობს და მე მგონი არაფერი დაირღვევა. ჩემი აზრი ასეთი იქნება, რომ უნდა გაგრძელდეს, მანამ არ დაპატარავდება ყველანაირად. რაოდენობა და ინფიცირებულებისა. ჯობია რომ მოვიშოროთ ერთიანათა, ვიდრე ასე წიაწია რა, ასე რომ ვთქვათ, არ გამოდის რაღაც. ეს კი დაცარიელებული გორის ავტოსადგურია, სადაც თითქმის ორი თვეა მგზავრების საზოგადოებრივ ტრანსპორტს აღარ უცდიან. ჯერჯერობით არაფერია გადაწყვეტილი საზოგადოებრივი ტრანსპორტის მოძრაობის აღდგენის შესახებ. თუმცა, როგორც ჯანდაცვის მინისტრმა განაცხადა, ტრანსპორტის მოძრაობის ან სხვა სფეროების გახსნის შესახებ საბჭო იანვრის ბოლოს იმსჯელებს. ქვეყანაში მოქმედ შეზღუდვებს შორის საზოგადოებას ყველაზე მძიმე ტვირთად მათი თქმით ტრანსპორტის გაჩერების პრობლემა დააწვა. როცა ძროა მოხსნა, როცა ძროა არ მოხსნა. ნემსაჩი მაგალითად კარგია, რომ არ მოძრაობს. იმიტომ რომ შეწყვეტილი იქნება ცოტა, ძალიან შიშის ქვეშ არის ხალხი და ჩვენ ცოტა გავიჭიროთ და უნდა მოხსნან ხალხი. ზოგსა მანქნები აქვს, ზოგს მანქნებიც არ აქვს, დიდი დავდივარ. ტაქსების ფული ხარ, მე მაქვს, იმას აქვს, იმას აქვს. ეხლა მე სკიდან წამოვედი, ფეხი და ეგა ვიღაც გამომიყურა ისე ისაქნა და მე სხვა მინდა, ყველას უნდა მგზავრობა. სად ნაიარო ტრანსპორტმა? ეგაც გმოის გაჭირებები იყო მაშინ დათო და ეხლა რა სჭირდა, რომ მაგას აღარ უშვებენ, ვერ გავიგე. ძალიან ცუდი პირობები და ძალიან ცუდი იმას. უნდა აიარონ ტრანსპორტმა, იმიტომ ტაქსების ბული ყველანაირად გვიჭირს. ყველაზე რთული მაინც ტრანსპორტის შეზღუდვა. თუ მოიხსნება, მაგას რა ჯობია? ტრანსპორტი უნდა ამუშავდეს კაც, აუცილებლად. ხალხი სახშეზეს ვერ გადაადგილდება, ტაქსის ფული არ აქვს ხალხს. და იქნება თუ არა ეს სიტყვაზე საჭიში იმის რომ თავდენობა ხომ არ გაზრდის თქვენი აზრით? პირბოდეები და დისტანცია. ტრანსპორტზე ძალიან ცუდად არის მდგომარეობა. თულგანი ხილავენ ძალიან კარგი, ძალიან კარგი. რა იქნება საშიში? თუ კი ტაქსი არ არის საშიში, ავტობუსი იქნება საშიში. სპეციალისტების ნაწილისთვის მკაცრი შეზღუდების გახანგრძლივება არარაციონალურია. ნაწილი კი კრიზისთან გამკლავების გზას მხოლოდ რეგულაციების გამკაცრებაში ხედავს. წინასწარ ცნობილია, რომ თებერვლიდან მკაცრი წესები სრულად არ გაუქმდება. საბოლოო გადაწყვეტილებამდე მთავრობა ბიზნეს სექტორთან აქტიურ შეხვედრებს აგრძელებს. სპეციალისტების პროგნოზით, საქართველოს წინ მძიმე 6 თვე აქვს.